დედა მეგვატოვა, ანუ სარკომა მქონდა და ფინანსების გამო ვერ უმკურნალეთ და სამწუხაროდ გარდაიცვალა. 3 წლის შემდეგ ვსდი მე. ბავშვებს სჭირდებათ, რა თქმა უნდა, დედის დახმარება, ესენი არიან ობლები დარჩენილები, დედის გარეშე აქ ბევრი წელი ხდება. შვილებს გადაყოლილი დედა იყო, რაც დედა აღარ ყავს, ჩვენი ცხოვრება ცუ უკან წავიდა. არიან გაჭირებულები, ხან ერთ სახლში არიან ქირით, ხან მეორეში, ქირის გადახდის საშუალებაც არა აქვთ. მამამისი მუშაობს მართალი, მაგრამ ოთხ ბიჭს და ოთხ შვილს გაზრდა უნდა, მე მგონი, და კაცისთვის ძალიან ძნელია ამ პრობლემის მოგვარება. ბავშვებს რა სჭირდებათ? ჩასაცმელი ახლა სასკოლოდ, ეს ბაგაჟში მიდის. ოცნებობ იმაზე, რომ ჩემი საკუთარი სახლი მქონდეს და ჩემს ძმებთან ბედნიერად და კარგად ცხოვრობდე. ძალიან დიდი მადლობელი დავრჩები, ვინც გვერდში დაგვიდგება. ღმერთმა მას მაგათ გადაუხადოს ის პატივისცემა, რამცირათა ჩვენთვის გაიმეტებენ. უფალი ფარავდეს მის ოჯახებს და ყოველთვის დალოცვილები ყოფილიყვნენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.